მოგწამით ხმის მისაცემად და რა მოხდა ამ ის მოხდა რომ ჩემს მისამართზე სხვა მოაწერა ხელი წავედი ისე რომ თმაც არ მიმიცია ისე სხვა მოაწერა იგივე მისამართი იგივე სახელი და გვარი დაფიქსირდა და მე ვერ მოახერხე რომ თმა მიმიცია და რა გიქრეს როგორ გაგიმარტეს არ არაფერი ალბათ შეცდომა არ ფენა ვიცი ასე გიქნა საერთოდ გაგიმარტა ეს შეცდომა რა ფიქრობთ რა მოხდა რატო მოხდა ასე ჩემო გაგალბედა საქართველოს და რა უნდა გამოასწოროთ რა შეკვირნე რა თქვენ ასე ის უნდა მიიცეთ ხმა და სად უნდა მიიცეთ არაფერი ეს ახლა ჩემი ისა რეკვი პირადი ისა მე ვის უნდა მივცე ხმა არა სად უნდა მიიცეთ და ჩვენ ხმის მიცემის გარეშე ნუ ასე გამომიცხა ასე არის გადაწყვეტილი რომ ჩვენ ხმის მიუჩენ ხმა არ მიიცია გუბოდი მე გადაი პერვე საარჩევნოზე ძალიან უხეშად არღოლას ყოდა ადგილას უკვე დარღოლა არ არის ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული როდესაც ყალბი პირადობის მოწმობით ქალბატონი ბანანა დანელიეს სახელით შემოდის უცხო ადამიანი და აძლევს ხმას იმიტომ რომ ეს ქალბატონი რომ მოვიდა ხმის მისაცემად უკვე ხელმოწერილი დახვდა მისი ადგილი სარეგისტრაციო ჟურნალში ანუ ყალბი პირადობით შემოვიდა ადამიანი და მისცა ხმა ეს არის დანაშაული შესაბამისად როდესაც ეს უბანი დაიხურება დაითვლება და გამოძიება ჩატარდება ეს იქნება ერთ-ერთი შემთხვევა რომელსაც აუცილებლად პასუხს აღებს ის ვინც ეს გაყალბება ჩაითვლება ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია ხა ჩვენ ვაცნობებთ ოდირს აირაის და ინდიაის სადამკვირვებლო ოფიციას და ისინი დააფიქსირებენ ამ ფაქტს იმიტომ რომ ეს არის ძალიან სერიოზული და ეს არის დანაშაული რაც ახლა ჩვენ დავაფიქსირებთ